Мы не гагизиароти. Тема ромазе стрессуиса обрет. Гагра конкурсине барис. Чуени тема, кое аутсветун дари нишносром. Амбало дрос оджахебис нахевари ишлеба ингрева. Тарац колазе самцухарос акатоши эс тенденциям зардия. Витретикас гадаутсен. Ситуас модик иде вертхал гадаухедот. Статистикас туразгуеунеба ципреби. Моглет. Ахват чуен дави нахаут графику монацемста, нахаут ориятас торметиц лидан, ориятас трамметиц лис, чатули трахтеба. Ориятас трамметиц ту шуидиятас ас отста текусмети оджахи ингреода, уго ориятас текусметиц цхратас хутас отста цхрамети, да болу монацемирац гуакс, эс арис ориятас трамметиц или ориятас трамметиц су атиятас орас отхмоцта рва оджахи даингра. Цхадия эс колапери дзалиан дид дахс асуавс чуенс шуилевс. Да сорет ам темазе албат гавак дзелеб цаубарс, мы Мы идем арсебов целым бери, а раз цари на бичи ромели целые назияне, без паушебс, то трест орет имазе виса убрату рогорунда мовик, цетро максимал урат шеум субукот паушебс, эст кивилида у пропозити урат шехедони мистуисром лагида тависупали мокала кеби кайзерда. Олазем таварят м шоблеб маунда кайтвалистинан, арис шемдеки да мяхла кагатнобт, а раз одес гауланд гот меорем шобели, эст целые ахшири ахолмер одесат, фитон эмоциурат, судн диметарис эртим шобели меорем шоболзе Самбус из бабушек, то есть зелен сучедекс, мой таз, орцет шуа и чхлит из бабушек, то есть бабушек. Мне эти цашвали бы, конде суртирто бабушек, мы урем шоболта. А рач венотром сасотар котили харт. Гайтвали тинетром, амдрос бабушек, твитонет зелен учишь, так кунту сасотар котили харт, ракнес бабушек, мы ист куенганелис, так мы ребас, на мы урек и да из момента яром бабушек, шейдлеба ту ист аулист куенган, зоре да сет мокцевас, рот самас гаучир, да бы ист сасотар котили баши, чавар деба да эс арарис, майнс да майнс, сасурвали шедек. А утхрат, ром мама, андейда миулине башия. Моухевит, амбавим, швидобианет, да утхарит, ром ткуен убралот, эртат, агарит, схорбт. Тумца, зелен, нишнелование, рацун, да утхрат, ром исини, майнт, гегуарта, гегуарбат, ховалтвис. Да, аутсилебатун, да утхрат, ром, олазит, утпасия, да мене, викне, бен, ткуен, твис, мюхета, вот имисар, ром, ткуен, шейцлеба, цуили, эртат, агарит, схорбт. Ну, ше, джибребит, хопил, меухле, сесет, зелен, ширата, арис, холме, да, дарчит, карга, да мене, там, агалит, Коен швилистус, если да как сорде тром, коен швилабис магалите бихарта модели бихарта максималура тунда ветсадот ром магалите милцет паушепс. А себе не тот ахнести нахмовочине, италиан сантерсос гап, а ром лицам сухарут карту ленази арарис на таргуни, тум там гап арскуя динозаврис ганкортине. Бада италиан ди диме димок сорде сме чвентан карту лебит таргуния не митаврам. Италиан каргат паушестис гаса гебта уцкина реназия ахснили из эмоции им эмоции обзя хази Касмули ромели схшира так утхоме бавшебс шоблебис ганкортине бишемде. Меде меха муклет кагацнут там динозаврис ганкортине баши рахтеба. Згапарит згапасарум динозаврис севдиани чанс да модит нахот ратом. Да пирвали праза рац арис згапарши. Гаграхтебам шоблеб шорис да бавшви арапер шуашия. Эс имитом арис гансакутребит хурадгеба мицакцеви ром бавшебис зогжер тавис тавс абралебен холме шоблебис ганкортинебас. Шемдеги зогерти шобели хмамагла гамо хатавс эмоциебс, зогерти чумат чхубобс, зогжер шенге чхубебиан. Реалурат ки эртманетсе ариан габразебулеби. Асети мшоблебистуис хшират джобс агар ицховрон эртат. Эс арис габрис эртерти патара фрагмент. Роца мшоблеби эгребиан бавшеби хшират грзнобен севдас, браз, шишс, имедгацруебас, данашаулис грзнобас да асеве дартсац. Зогжер ганкортине барис самудамо. Амис миухедават чен шегидзле исини гигвардес, сигварули арицвлеба, эс ауцилебатун даицвадес баушма. Да сасаргебло твисабебит шейдзлеба агмовачинот ам арцту исе сасиамоно ам бауши. Агар могицавс мшоблебис чхубис мосмена. Шесадзлебелия маттан уртиертоба гагиумджобестес. Укетесад гаицнобт эртманец, гекнеба ори сахли. Да орджер метат изеимеб дресасцаулебс. Эсет позитиури акцентеби. Да рац мтавария, раунда ахсовдес баушс.
განქორწინება ახალი მშობლებისთვისაც ისინიც დაუშვებენ შეცდომებს. ზოგიერთი მშობელი თავს დაიდანაშაულებს, შეიძლება შენს თავზე მეტად მოგიწიოს ზრუნვა. შეუმსუბუქებ მათ ცხოვრებას თუ მშობლებზე მეტად იზრუნებ. სანაცვლოდ მოითხოვეს სიყვარული და ჩახუტება. ეს ყველაზე დიდი რაოდენობით უნდა მოითხოვოთ ბავშვებმა. Შეიძლება მოგენატროს მეორე მშობელი. Да, себе гахсодес, шен шен хар, рамдени мшобелиц არ უნდა გყავდეს და შენ არ ხარ ერთადერთი ვისი მშობლებიც განქორწინებულები არიან. Да, ბოლოს, რაც უნდა ახსოვდეთ ბავშვებს, განქორწინება ბევრ რამეს ცვლის, მაგრამ ერთადერთი რაც არ შეიცვლება არის შენი მშობლების სიყვარული შენს მიმართ. Ესე მთავრდება ეს ზღაპარი, რაღაცნაირად ძალიან უწყინ არის ზღაპარია და კარგად არის აქცენტები გაკეთებული. Დიახ, მოგესალმებით მესამე. Ძალიან მიჭირს სიმართლე გითხრათ ამ თემაზე საუბარი, იმიტომ რომ ჩემთვისაც ეს მე გამივლია ეს ეტაპი. როგორც სამწუხაროდ უმეტესობას გავა. სამწუხაროდ, როგორც მშობელს და მიუხედავად იმისა, რომ მაქსიმალურად სწორი ნაბიჯები მაქვს გადადგმული, მაინც ძალიან ცუდი ამის შეგრძნება და აღიარება, რომ შენი გადადგმული ნაბიჯის გამო შენ შულს რაღაცა ოდესღაც ძალიან ეტკინა. თუმცა თიქ ახშირ შემთხვევაში ახლა არ ამართლებ არც ერთ წულს, რომელიც დაიშალა და ცალცალკე განაგზავს ცხოვრებას, გაგვიგია მოსაზრება, რომ ბავშვის გამო უნდა ერთად ვიყოთ. Мне гон ჯობია რომ დაიშალოს წვერი და აი ეს ძიმე ენერგია არიოდოს ბავშვს. Რა თქმა უნდა, რომ მაინც ტყუილშია ცხოვრება. Რა თქმა უნდა. და ხშირად შეიძლება უარესი შედეგი. Ჩვენ მაგაზეც ვისაუბრებთ აუცილებლად, იმიტომ რომ ბავშვი კონფლიქტურ ოჯახში ბევრად უფრო რთული და არ არის კიდე აუცილებელი კონფლიქტი იყოს ღია. შეიძლება ისეთი ჩუმი დაძაბულობა იყოს. Მაგრამ მაინც გრძნობენ. აუცილებლად გრძნობენ ბავშვს, ხომ ვერაფერს ვერ გამოვაყარებთ. როგორი გაღიმებული სახეებითაც არ უნდა ვიყოთ, ბავშვები მაინც მიხვდებიან. მოდით რომ მოვიწვიოთ ჩვენი სტუმარი ეკანინოშვილია, ფსიქოლოგი. Ჩვენი სტუმარი და ეკა მოვა და გვეტყვის თუ როგორ უნდა მოვიქცეთ. Უფრო დეტალურად მე ძალიან შედარებით ზოგადი ვიყავი და უფრო დეტალურად ეკა მოგვიყვება რა უნდა გავითვალისწინოთ. მოგესალმებით. ეკა, ვიდრე იმას მშობლებს მივცემთ რეკომენდაციებს როგორ მოვიქცეთ. ზოგადად მოგვიყავი რას გრძნობენ ბავშვები, როდესაც მშობლები შორდებიან ერთმანეთს. მოგესალმებით. Პირველი, როდესაც ბავშვი დგება ფაქტის წინაშე, რომ მისმა მშობლებმა უნდა იცხოვრონ ცალ-ცალკე, იწყება შინაგანა დიდი შფოთვა და დანაშაულის განცდა ხდება. ზოგჯერ, როდესაც პატარა განსაკუთრებით ბავშვი, მაშინ იმიტომ რომ ვერაცნობიერებს, რა აი უკვე 2-3 წლის ასაკიდან დაახლოებით და კიდევ ეცით როგორ მიტოვებულობის განცდა და შიში იმის, რომ თუ კი მშობლები დაშორდებიან ერთმანეთს, მასაც ხომ არ მიატოვებენ. თქვათ, როდესაც ბავშვი მიდის დედასთან, ხო, ის რაღაცნაირად მამის გარეშე რჩება და ხომ არ ზოგჯერ არის, რომ თქვათ, შეიძლება мама ან დედა წავიდეს დიდი ხნითაც დაშორების შემდეგ, ფიზიკური კონტაქტი აღარ იყოს მშობელსა და შვილს შორის და შესაბამისად გაჩნდეს მუდმივი შიში იმის, რომ ვაიმე დედამაც არ მიმატოვოს და ეს უკვე ეს დაუცველობის, უსუსურობის, მიტოვებულობის განცდას იწვევს. მაგრამ დედამ აღარ მე უნდა ვქნათ ასე დროს, რომ ასე განცდა მოუხსნა. თუ არ არსებობს რაღაცა უნიკალური ფორმულა ამის. რა თქმა უნდა, ორივე მხარემ, დედამაც და მამამაც, როდესაც მიიღებენ გადაწყვეტილებას და უკვე სხვა გზა ურთიერთობის გადარჩენის აღარ არსებობს წყვილ შორის და საბოლოო გადაწყვეტილება უკვე მევიდა იქამდე, რომ ისინი უნდა განქორწინდნენ, ამ შემთხვევაში ორივე თანაბრად უნდა აიღოს პასუხისმგებლობა იმაზე, რომ ბავშვი შეამზადონ ამ პროცესში. აი როგორ არის ეს შემზადება? თავიდანვე უნდა ჩააყენო საქმის კურსში, ერთად უნდა დაუსხდნენ და ელაპარაკდნენ. რთულია და დამდევს საინტერესო. ძალიან რთულია, მაგრამ ნიკა ეს ხო ერთ დღეში არ ხდება, ხო? ეს არის მთელი რიგი პროცესი, დინამიკაში ვითარდება ეს კონფლიქტური სიტუაცია, არ ყალიბდება ერთ და ორ დღეში და შესაბამისად თქვენი რეკომენდაციით უფრო მისაღები ფორმა როგორ იქნება, რა ვთქვა, დრო და დრო მიაწოდო, რომ რაღაც ისე ვერ არის, აი როგორ უნდა უთხრა ეს სიტუაციის ახსნა პერიოდულად სულ უნდა იყოს ბავშვთან, რომ აი როდესაც არის კონფლიქტები, ამ ბავშვს ყოველთვის უჩნდება რაღაცა კითხვა, რომ რაღაც ისი არ არის და შემდეგ თუ ახსნა არ მიეცა მშობლების მხრიდა, რატომ არის მშობლებს შორის ეს დაძაბული ურთიერთობა? მე თვითონ იწყებს ფანტაზიორობას და ფანტაზია კიდე ისეთი აქვს ბავშვს, რომ და რაღაცა ძალიან ხშირად მედის მე თავის თავთან, აი მე რომ ცუდად მოვიქეცი ჩემი საქციელის გამო, ეხა დედა და მამა და თავს გრძნობს დამნაშავედ და რაღაცა აი ალოგიკური კავშირები შეიძლება გაჩნდეს მოვლენებს შორის და შესაბამისად აი ამ პროცესში ჩა
ჩართულობა, რომ ეძებენ გამოსავალს, რომ რაღაც არის სირთულე ურთიერთობებში, ბავშვი უნდა იყოს ამ პროცესის შემადგენელი ნაწილი. Და თუ ვეღარ მოხდა, ხო, აი რესურსები ამოიწურა ამ ადამიანების, მე ხაზგასმით რატომ ვახსენებ ამას, იმიტომ რომ წვილმა მანამდე მაქსიმალურად უნდა, ბევრი რისკ ფაქტორია, მაგალითად ახალგაზრდა ოჯახები, როდესაც გამოუცდელი ხარ და ბევრი გამოწვევის წინაშე ხარ და ვერ ართმევ თავს ამ ოჯახურ ვალდებულებებს და რეალობა ცოტა სხვა აღმოჩნდა. შესაბამისად რთულია შეინარჩუნო ამ დროს ოჯახი, მაგრამ შენ მაქსიმალურად მაინც უნდა ეცადო, რომ გადაარჩინო ეს ურთიერთობები და ვერ გადავარჩინოთ. ერთი არის, რომ მე ჩემ შულს ვეუბნები, რომ დედიკო ასე მოხდა, ჩვენ უბრალოდ ვეღარ გავაგრძელებთ, იმიტომ რომ მე ძალიან მიყვარს შენი მამიკო, მამიკოს მე, მაგრამ ჩვენ ცალ-ცალკე. ამ დროს აუცილებელია, რომ ემოციურად მოუყვედა მას, რეალურად გაუზიარო ის ტკივილი იქნება თუ ის განცდა, რაც მე მაქვს, თუ მას მშრალად ყოველგვარი ემოციის გარეშე უბრალოდ ფაქტად მივაწოდო ეს. იცით, რა არის ცოცხალი ურთიერთობა, ყოველთვის გულისხმობს გარკვეულ ემოციურ ჩართულობას, მაგრამ აქ არ უნდა იყოს დიდი ტრაგიზმი, რომ ვაი რა მოხდა. ანუ ფაქტი, რომ დიახ, მე მიჭირს, რომ ჩემთვისაც ძალიან რთულია, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ მეც არის რთული სიტუაცია, რომელიც უნდა მოვაგვაროთ და მოგვარების გზა არის ასეთი. ნიკამ დასაკითხა, ერთად უთხრათო თუ ცალ-ცალკე? როდის როგორ, ანუ მთავარია თქმის ფორმა, ახლა თუ ერთად მოხდება, თუ ეს ერთად მოხდება, ეს ნუ ძალიან ოპტიმალური ვარიანტია, თუ აქამდე მივიდნენ მშობლები, მაგრამ ზოგჯერ არის ისეთი სიტუაცია, რომ ერთმანეთის დანახვაც კი უჭირთ იმ მომენტში წყვილს და შესაბამისად ასეთ სიტუაციაში, რომ არ იყოს ესეთი ემოციური დაძაბული ფონი, ალბათ ჯობს რომ იყოს ცალ-ცალკე ბავშვთან უფრო ხრათ ამ დროს ბავშვს დაუშვათ, ეუბნება მშობელი, რომ ჩვენ დავშორდით ერთმანეთს. რა უნდა უთხრას, როგორ უნდა უთხრას? ზოგი იმას ეუბნება, მართლა მამა მივლინებაშია, რაღაცა. მამა აღარ მოვა. თვით რა არის? არის კიდევ უარესიც ზოგჯერ ეუბნება, რომ გარდაიცვალა. გარდაიცვალა. კი, აი, კი, კი, ყოფილა ესეთი სიტუაციებიც. კი, კი, რომ საერთოდ შლიან სიტუაცია და ზოგადად ახლა დამეთანხმებით ალბათ, რომ როდესაც არის ტყუილი ურთიერთობაში, იქ ყოველთვის მისი შედეგი ხდება წინ. რომ მე ეს ბავშვი აუცილებლად გაიგებს სიმართლეს და მე რაღაც გრძელვადიან პერსპექტივაში შენ თვითონაც იფუჭებ ამ ტყუილით შენ შვილთან საქმეს, ხო, როდესაც ატყუებ. ჩემ შვილს უთხარი, რომ მე და შენი მამიკო ვეღარ ვიცხოვრობთ ერთად, იმ დროს დაემთხვა ისე, რომ რემონტი იყო სახლში. მისმა ტვინმა გადაფარა, დაბლოკა ის ინფორმაცია, რომ ჩვენ ერთად აღარ ვიქნებით და მხოლოდ დაიმახსოვრა რემონტი. რომ გავიდა რაღაც პერიოდი და რემონტი რომ მორჩა, მკითხა: დე, დასრულდა რემონტი და შენ და მამიკო ერთად იცხოვრებ? ანუ ბავშვს აქვს ეს თავდაცვის მექანიზმი, რომელიც არარეალურ და მისთვის არამისაღებ ინფორმაციას ბლოკავს და რაც უნდა იმას იტოვებს. აი ესეთ შემთხვევაში განმეორებით მე მაშინ ძალიან დავიბენიკო, სამი წელი იყო გასული ჩვენ დაშორებული ვიყავი და მე ამიდან მომიწია. ხო, კი, ესე იყო მართლა. აი ამ დროს რა უნდა ვქნათ, იმიტომ რომ ბავშვი ყოველთვის ვერ იგებს, არ უნდა რომ გაიგოს ის რეალობა, რასაც შენაცვლი. არ აგოქვს სრულფასოვნად მიწვდილი ინფორმაცია, ანუ რაღაცა ფრაგმენტი მივაწოდე, მაგრამ არა ბოლომდე. და შესაბამისად ის რაღაცა ვაკუუმი ამოავსო ბავშვმა თვითონ და დაასრულა ამბავი. ანუ ცალ-ცალკე ვიცხოვრებთ, შესაბამისად მამიკოს ექნება უკვე თავისი სახლი, სადაც შენ მიხვალ ხოლმე და იქნები მამასთან, მე მექნება ჩემი სახლი, სადაც შენ იცხოვრებ ხოლმე, როდესაც გამიჯნა მოხდება და უკვე დეტალიზება აი ამ ამბების ბავშვებს ნაკლები სივრცე რჩება საკუთარი ინტერპრეტაციებისთვის. ამიტომ ზოგჯერ არის, რომ ჩვენ გვგონია, რომ მივაწოდეთ სრულფასოვანი ინფორმაცია, მაგრამ დეტალები გამოგვრჩა რატომღაც, იმიტომ რომ ჩვენ თვითონაც ემოციურად გვიჭირთ ამ ასეთ რაღაცებს, ხო, ყველაფერს ვერ ვითვალთ და ისეთ უკვე ცარიელ ადგილებს თვითონ თავის ინტერპრეტაციით ავსებს ბავშვი, იმიტომ ის კი არ ამ დროს შეიძლება ბავშვს და აი ნახეთ, როდესაც მიუღებლო აქვს ამ ფაქტის, ხო, ეს მიუღებლობა გამოხატოს სხვადასხვა ფორმით. ეს შეიძლება იყოს სომატური გამოხატულება, ქცევითი და ემოციური. და ზოგჯერ შეიძლება ესე მოხდეს, რომ გართულდეს მისი ქცევები ძალიან აი ამ პროტესტის სახით. ასევე შეიძლება ავადმყოფობაში წასვლა, რომ როგორმე შეინარჩუნოს და გადაარჩინოს მშობლების ურთიერთობა, აი რა რესურსიც აქვს თავის დაუნებურად. იწყებს მაგალითად დაიმართოს ასთმური შეტევები, როცა ორივე მშობელი ამ დროს მობილიზდება და არის ერთად ბავშვთან, რომ როგორმე თავისი იმ რაღაცა მინიმალური რესურსით ეს ურთიერთობები გადაარჩინოს და შეინარჩუნოს მშობლების. ნუ რამდენად გამოსდის ვერ გეტყვი. მე ამას ბავშვი ვეღარ ხდება მერე, მაგრამ იმ კონკრეტულ მომენტში ალბათ მისთვის სარგებელი არის.
Ну, первое, рад заугнишь, ром, рад сколазе, шемат ухебели, башусти сезарис митове було бисканста, да мудми вишиши, мисиром, шем меорем шобел матармият овос, да меоре, ром, амдрос башук вегару урепс оджахури модель, кцевис модели рогори, ану партнер репшори суртир тобе бирогорет, оба овалтри уртховре башян, магалити агара, аксан баш да укатальян учир шемтек твитор десат гайзерте ба, ану твитон ундар Гаркол эксперимент улексит, тайц хостави твис ахали модели шекна, уджахури модели шекна, рад гаркол сиртулепс, да гамот обсука в шетера. Иде в хондеба, да мама смога в соли, эргори модели хоек неба, мас аэндрос. Эк неба, маграм, эс арарис миси мама, да эс арарис миси деда, ну эс арис дедас партниори, уткват да мама с партниори, да эс арарис миси из уджахи рассадат деда мама, да шуилебит хоробен эрта. Олашем, тхош, мас твитон моут, Карковли ахали структуры. Шикна рад сиди гамут. Овадек иде эрти рад сменда талиан. Нишнелованый ром уртиертоба. Родесат арис ганкорт ине були. Ожахтем подкад арис ром мама ар уртиертобс шултан. Копила есети шем. Тобит ан деда арушу эпсу бралот. Мамастан хоба. Мамазе габразе були. Яки эс арис талиан сазиано. Баушистуис имит омром ман унда ист аллос. Сад инагм декос Кестан партнерули уртиертоба, да башуй, ам гамут стилебас игебс, ан тугогона, и цитрари, зогжер арис ро чанат сулеба хтеба холме, да авторитети хтеба бидза бабуа, да асе шемдек ам хрив гамусавали, майнц арсебос, ту арис эсети адамиями, раткма унда, да амитом, ткват гогона стуи салиям нишнеловани, аром шемдкомши партнерули уртиертоба, контест арматебули, мамастан уртиертобис форма, да асеве важистуи, Ту раз нишнавс ихо мама каци шемдгариб ировнеба, ай рагаце мамастан идентифицирება сахтенин холме да рагац найрат модели ан визец мохтеба сцовреба бавш унда кондес. Тумцага ай ис ром Айм шобле майцярум, ай талиан цуда дикцео да рагаца шейдзлеба рогорц партниори меухлиствис ари хоз мисахеби, маграм мама ихоз мзрунуэли да ан мама швили суртиертоба да деда швили суртиертоба ихоз срулия цхваши нарсис шемцуэле. Да шил садзлевдес рагаца курадхебебс да курадхебас да башма иси цунда ицодес ром арц мшобле бе арариян шестомис гареша шейдзлеба мама сац кондес гаркоули сустим хареби ромелиц унда гайтуа Листинус Роман, шестьсот Роман, харгай мы русто, злирим харе. Мы сейчас говорим, что здесь без чем твоего хомеро десят, тут когда шорде биан конфликты, туда ты чем так говоришь? Иртман это идея, бен шурте, если от команды тогда я чем так. Бауш, сером бауш их тебя, ваш руби сагнат их тебя хомерат, велазе сазиано шестьле бай коз бауш уствис, ром ай ай хуансм шобели иртерти мере идс обаклопила, чем твоего бюро десят, ай шант ажис порма миохия, магалт მეუღლესთან მიმართებ, აი სკოლაში არ გავუშვებ, თუ ამ პირობებს არ შემისრულებ. და ასე შემდეგ, ანუ მანიპულირება როცა იწყება ბავშვის, ეს ბავშვისთვის არის პირდაპირ დამანგრეველი, ეს არ არის აუცილებელი, რომ ფიზიკურად სჭირდება ბავშვს, ხო, ფსიქოლოგიურად, ფაქტიურად მის პიროვნებას. მეორე პრობლემაა, როდესაც შვილებს ეუბნებიან, რომ ამას შენ მიგატოვა, ამას შენ სხვასთან წავიდა და მტრის ხაც ქმნიან ბავშვს, ინამდვილეში ეს ზოლაც შეიძლება არ იყოს. Шоблиз мхридан шуристиеба тавис партнерзе ром мигатова дактова да эс раткмаунда имитро бавши иченес нахат ме вар арасасурвели швили ме вар цуди швили имитом ром чемзе ткес уари да сашинели данашаулис даданашаулеб твит даданашаулеба хтеба ам дрос да миси твит шефасеба ძალიან дабла ецема да шесабамисат эс уко миз момавал перспективазе ძალიან айзамбен миси пировнеба мтлианат мере уко давшет мас შეიძლება шейзлеба шеш
რო ისიც მიატოვოს, დაუშვათ მეუღლე, ერთ-ერთი ფაქტორი შეიძლება იყოს ესეც მუდმივი შიში, იმის რომ პარტნიორმა არ მიატოვოს და იცით რა მომენტია, ამ ხრივ შეიძლება მართლა არ ურთიერთობდეს мама. არის ესეთი შემთხვევები, მე ზუსტად მეკითხა, თუ მართლა მიატოვა, ამ შემთხვევაში უნდა შეალამაზოს შვილი. მიატოვა არა, მან ვერ შეძლო, არ იცის შვილთან რო კომუნიკაცია უჭირს. მან არ იცის როგორი უნდა იყოს мама. Мас აი ეს რომ აღზარდო შვილი ამ ვალდებულებას რომ თავი გაართვას, ამისი უნარი არ აქვს, ძალიან უჭირს ამ ადამიანს, სად არ არის ამისთვის და წუთას მამაც გასაჭირშია. რა თქმა უნდა, მას თვითონ აქვს გარკვეული სირთულეები. არ არის ძლიერი არა, მას გარკვეული სირთულეები აქვს, ამაზე სჭირდება გარკვევა. შეიძლება რაღაცა მომენტში აი შვილის აღზრდა დიდი პასუხისმგებლობა და ეს მისთვის იმდენად რთულია, რომ სჭირდება ამისთვის დრო და არა ის რომ მიგატოვა, ხო? მიხვდით რომ დაინახოს რომ ეს თვითონ ამ ადამიანთან არის სირთულეში. მამამა 13 წელია ვერ მოიცალა და ვერ მიხვდა და ვერ გაისიგრძეგანა პასუხისგებლობა. ასეთებიც ხდება, თუმცა ამ დროს უნდა ბავშვს ადეკვატურად აუხსნას, რომ შემდეგ თვითონ ნახეთ ამასობაში ბავშვი იზრდება და უკვე თვითონ არ ქმევს სახელს და აქ მიტოვებულობის განცდა მაინც აღარ არის, რომ ჩემზე თქვა мамам, უარი იმიტომ რომ რაღაცა მე ვერ ვაკმაყოფილებდი მშობლის რაღაცა სტანდარტებს და მოთხოვნებს, ხდით? ანუ ის მაინც ვითარდება და აი ის რომ მიგატოვა, ეს არის ძალიან დიდი ბლოკი ბავშვის განვითარების ის და ჩვენ ხო გვინდა რომ ოპტიმალური გარემო შეუქმნათ. ეკა, როდესაც ბავშვი რჩება ერთ მშობელთან და მიდის მეორე მშობელი, რა ინტენსივობით უნდა კონდეს მეორე მშობელს ურთიერთობა ბავშვთან, რომ არ გაწყდეს ეს მთავარი ძაფი ბავშვისთვის? აი კვირაში რამდენჯერ მაგალითად, რამდენჯერ უნდა მოვიდეს როგორ? შაბათი კვირა ვიკენდზე ხა? აი ესეთი ზუსტი დოზები არ არის რა ურთიერთობის განსაზღვრული, რომ და დოზით ვიურთიერთო ჩემს შვილთან, რამდენადაც მოახერხებენ. და ჩვენი გადატვირთული რეჟიმიდან გამომდინარე ძალიან რთულია, რომ როდესაც ცალ-ცალკე ცხოვრობენ ოჯახი, რომ ყოველდღიური ურთიერთობა იყოს ესეთი ფიზიკური, მაგრამ თუმცა სატელეფონო შეიძლება. კონტაქტი არის ემოციურ კონტაქტზე და ჩართულობაზე. ლაპარაკი მიკონტაქტობდნენ, მაგრამ რა თქმა უნდა და ასევე ის მიღებული ფორმა, რომ შაბათკვირას ატარებს ერთ-ერთ მშობელთან, შეიძლება ესეც იყოს, რომ ფიზიკურად არის იმ შობელთან, მაგრამ ეს ურთიერთობა დახუნძლული არის ძირითადად სადღაც გარეთ თქვა საჩუქრების ყიდვით, რაღაცა მატერიალური ხო კომპენსირება მატერიალური ფორმით და აი ეს ემოციური ჩართულობა და ხო მთავარი ის რომ მე მიყვარხარ და გიღებ და მე ვარ შენი მხარდამჭერი და პიროვნება რომელიც ემოციურად კავშირშია შენთან, აი ეს შეიძლება არ ქონდეს. თქვათ мама და როგორც წესი ეს ხდება ხოლმე რომ მიყავს კვირაში ერთხელ ან თვეში ორჯერ საჩუქრები რაღაცას ატანენ და ბავშვთან ბედნიერებასთან ასოცირდება ის ორი დღე როცა мама უნდა წაიყვანოს, მაგრამ ერთჩენი დღესაც мама შეიძლება აღარ ქონდეს ფული, ვეღარ წაიყვანოს ან არ წაიყვანოს იმიტომ რომ იმას ვერ გაუკეთებს რასაც ბავშვი მიჩეულია და ამიტომ ეს კონტაქტი შეწყდეს, ხო? აუცილებელია რომ რაღაც ფინანსური უზრუნველყოფა კონდეს მამას თუ ჩვეულებრივი კონტაქტი და რაღაც ერთი ზღაპრის მოყოლაც აბალანსებს იმ საჩუქრებს, რომელიც შეიძლება თვეში ერთხელ უკეთებდეს მამაშულს. აუცილებელი არის სწორედ აი ეს ემოციური კონტაქტი ბავშვთან, ემოციური ბმა, რა თქმა უნდა, კარგია ხა, მაგრამ ეს აი საფუძველში თუ არის მატერიალური ამ ურთიერთობის აწყობის საფუძველში მატერიალური თუ ეს მატერიალური სარგებელი. ეს უკვე არის სარგებლიანობაზე აგებული ურთიერთობა და არა მამაშვილური და დედაშვილური ურთიერთობები. თუმცა იმიტომ რომ ეს იარაღია ბავშვთან კონტაქტის სიმართლეს უნარობა და ამით მარტივად. ეს არის ის რაც მაგას გაიგო მამებმა რომ შესაჩუქრები არ უნდა დაუშვათ შვილებს, მაგრამ ხირად არის რომ ეს ყველაფერს თავისი დოზა და ბავშვი ვერ ვნახე დედან მამას. სულ მამებს ბზენ ულაპარაკობთ. მაგრამ ერთი კითხვა მაქვს, როდესაც ეს კონტაქტი არასისტემატიური, აი ნახეთ, მოვიდა мама ერთხელ და ხა ორჯერ ნახა, მერე დაიკარგა, ორი წელი არ მოვიდა. კიდე მოვიდა რაღაცა თვეში ორჯერ ნახა, შემდეგ 4 წელი არ გამოჩნდა. აი ეს ამ შემთხვევაში ყოველთვის სხვა რამე ქვია, мама აღარ. Ну, რა ქვია ხა ეს? არ არის ალბათ ჩვენი თემა დღევანდელი გადაცემის, მაგრამ ბავშვის ფსიქიკაზე ეს როგორ აისახება და ემოციურ მდგომარეობაზე ეს ამდენი რყევები. გასაგებია რომ სულ ასე ვთქვა, აკრძალვა სტაბილურობის განცდა აღარ არის ბავშვთან გასაგებია. ანუ ამას შეიძლება უარესი შედეგი გამოიღოს, ვიდრე იმას საერთოდ არ ეს კონტაქტი. არა, უარეს შედეგზე ვერ ვისაუბრებთ, იმიტომ რომ იცით რა, ძალიან ინდივიდუალურია ეს ყველაფერიც და როდესაც იკარგება, რატო იკარგება ეს ადამიანი, ესეც გასარკვევია, ხო რა არის მის ესე და შესაბამისად მე მოვადრო რომ თქვა, შეიძლება
შეიძლება უკვე ბავშვმა თავისი პირობები წარმოაჩენოს ამ ადამიანთან ურთიერთობაში და უბრალოდ თუნდაც ის მინიმალური დოზით კონტაქტი მაინც აი სულ არ არსებობს უნდა მიეცეთ საშუალება რომ ან თვითონ თავისი გამოცდილება დააგროვოს ამ ადამიანთან ურთიერთობებში და რა ფორმის ურთიერთობა აეწყობა ეს უკვე აი ამ გამოცდილებით უნდა მიიღოს და აი დედასთან მიმართებაში მინდა გითხრათ კიდევ რომ ასევე დედის ემოციური ჩართულობა არის ძალიან მნიშვნელოვანი ანუ მარტო მამებზე რომ არ ვისაუბროთ იმიტომ რომ ხო შეიძლება იცხოვრობდეს მშობელ დედასთან თქვა დედასთან იყოს ბავშვი თქვა მაგრამ მაინც არ იყოს დედისგან ემოციური მხარდაჭერა და იყოს ცალკე ანუ ცალკე ცალ-ცალკე იყოს დედა და ცალკე იყოს შვილი ცალკე ფორმალური თან არსებობა ქონდეთ ერთად და შესაბამისად ბავშვისთვის ესეც არანაკლებ ტრავმატულია და აღარ ერთი კითხვა სტაბილურ ურთიერთობაზე არსებობს ეს ოჯახი სადაც мама გაქრა დიდი ხანია და ის შიგადაში გამოჩნდება ბავშვი ცხადია უხარია და მე მთელი წელი ელოდება და ბოლოს ასაკთან ერთად მიხვდა რომ როგორც მექცევა мама მეც მოვექცევი მას ისე ანუ შვილმა შეწყვიტა ურთიერთობა мамასთან ამ შემთხვევაში დედამ რა უნდა ქრას უნდა უთხრას მართალი ხარ დედიკო კი мама ასეთია როგორიც არის და შენს გააგზელე არ მიაქცია ყურადღება დაბლოკე არ დაურეკო თუ ჩვენ მაინც უნდა ვეცადოთ რომ ავუხსნათ რომ ეს კაცი მაინც ცენტრალური ფიგურაა შენ ცხოვრებაში არის შენი ბიოლოგიური мама და მოდი ვეცადოთ რომ მაინც ვეკონტაქტოთ რაღაცა ნაირად. თუ არ უნდა ვუბიძგოთ. არა, იცით რა მომენტია. ესეთი მზა რეცეპტების მიცემა ბავშვისთვის არ არის სასურველი, იმიტომ რომ ნახეთ ბავშვი, როდესაც ურთიერთობს ის გარკვეულ გამოცდილებას იღებს და ბავშვი ქცევის მოდელებს იღებს კიდევ ჩვენგან. ანუ რასაც გარემოს თავაზობს, მე იმას ყლაპავს და მე იმისი გაშინაგნება ხდება. იმას ამუშავებს და იმას აბრუნებს უკან, ხო? და შესაბამისად, აი, რა ფორმის ზრდასრულებზია ეს დამოკიდებული, როგორი დისტანციით, რა ფორმის, რა შინაარსის ურთიერთობები დაალაგდება ჩემსა და ბავშვ შორის. შესაბამისად, როგორც წესი, შეიძლება მშობელს დედას ჰქონდეს თავისი დამოკიდებულება, როგორც მამის, ასევე მამას ჰქონდეს დედის მიმართ თავისი დამოკიდებულება, მაგრამ ბავშვი და мама და ბავშვი და დედა ეს კიდევ ცალკე ურთიერთობა, რომელიც ორმა ადამიანმა უნდა ააწყოს ერთმანეთთან მესამის გარეშე. ანუ დედამ შვილთან, მამამ შვილთან და ასე. ბატონო, მე ასევე მაქვს ინფორმაცია, ინტერვიუ გვაქვს გასაშვები ან არგანაშვილთან ვიყავი გუშინ და როგორც ვიცით, ძალიან ხშირად მშობლები, ერთი მშობელი მეორე მშობელზე ცუცეუბნება ხოლმე ბავშვს და სასამართლომ ეს აღიარა ძალადობად. და მოდით ახლა ვნახოთ რა პროცედურები არის საჭირო და რას ამბობენ ამაზე იურისტები და მე ისევ დაბრუნდებით. შესაძაც მშობელი ხედავს რომ აშკარად ბავშვი ავლენს რაღაც ტრავმის ნიშნებს ხო? ან შეიძლება ყובה რომ აი თქვა ესე თქვა მეორე მშობელმა შენზე და ასე შემდეგ. პირველად გვაქვს ესეთი პერკეტი. ჩვენ გვაქვს ოჯახში ძალდობის აღკვეთის კანონი. ასევე გვაქვს სტამბოლის კონვენცია. მისათვის მშობელი უნდა დაუკავშირდეს საპატრულო პოლიციას, უნდა თხოვოს შემოკავებული ორდერის გამოცემა და შემოკავებულ ორდერში იწერება ეს პირობები. პირობები შეიძლება იყოს სხვადასხვა გვარი. ანუ იმის მიხედვით რა ქმედება უნდა შეიზღუდოს, იმიტომ რომ ის ძალადობა, ეს შეიძლება იყოს კომუნიკაციის აკრძალვა ბავშვთან, მიახლოების აკრძალვა ან ნებისმიერი სხვა პირობების წინასწარ, რა თქმა უნდა, ვერ ვიტყვით. ერთთვის ვადით გამოიცემა შემოკავებული ორდერი და არსებობს კიდე დამცავი ორდერი. ანუ ამ შემთხვევაში შეიძლება იმწუთიერი არ არის საფრთხე, ხო, მაგრამ მე მაქვს მტკიცებულებები, რომ აი ეს გლობალურად ეს საფრთხე არსებობს. თქვათ, მაქვს მონაწერი SMS-ები ან მოწმის ჩვენება ან სხვა მტკიცებულებები. ამ შემთხვევაში ქალს შეუძლია მიმართოს სასამართლოს არაშემაკავებელი რამე დამცავ ორდერზე და ის უკვე სამი თვით გამოსცემს. შემდეგ ამის განახლებას კვლავ შეიძლება, მაგრამ როგორც წესი აი ორდერის მთელი აზრი ის არის, რომ მოძალდემნა ეს გააცნობიეროს, გაანალიზოს და შეჩერდეს. რატომ? იცით რომ ჯერთი ორდერის დარღვევით შეიძლება ის პატიმრობა შეაღმოჩნდეს. აი ესეთი შედეგი შეიძლება მივიღოთ, მაგრამ ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ბევრი მშობელი ამას არ გააკეთებს, იმიტომ რომ რეალურად ეს კანონი იმიტომ არის შემოსული, რომ ბავშვები ზიანდებიან. ეკა, იქნებ თუ შეიძლება რომ შეგვიჯამო, იმიტომ რომ დრო აღარ დაგვრჩა, რატომ შეიძლება დაზიანდეს ბავშვი ერთი მშობლის მიერ, მეორის გალანძღვით და საერთოდ რა უნდა გავითვალისწინოთ, როდესაც გაყრილია წყვილი?
პირველი რომ ბავშვისთვის დედაც და მამაც ორივე არის საჭირო მნიშვნელოვანი და ორივე უყვარს ბავშვს და შესაბამისად მტრის ხატის შექმნა ან ერთის მხრიდან ან მეორე მხრიდან ეს არის პირდაპირ ფსიქოლოგიური ძალადობა ბავშვზე. შესაბამისად, ანუ ეს როდესაც ბავშვზე ძალადობთ და ვუნგრებთ მას ამ სამყაროს, ხო, ვაცადოთ ბავშვს, ვაცადოთ რომ თვითონ წეღან მე იმიტომ ვთქვი რომ მშობლებთან თვითონ მამასა და შვილის ურთიერთობამ თვითონ აიწყოს, ანუ ჩვენმა სუბიექტურმა დამოკიდებულებამ რომ და შურისძიების სურვილმა არ უნდა გადაფაროს ბავშვის ინტერესები და ხშირად სწორედ ამიტომ ხდება ხოლმე მშობლისგან მეორე ერთი მშობლისგან მეორის მხრის ხატის შექმნა რომ რაც კი რამე ბოღმა გაღიზიანება აგრესია აქვს ამ პარტნიორზე ყველაფერს აგროვებს ერთად ფოკუსირდება ერთად და მერე აწვდის ბავშვს გამზადებული სახით რაც წამლავს ბავშვის ფსიქიკას, იწამლება, ვიშხამება ბავშვის ფსიქიკა და ანგრევს და ნუ ასეთი ფორმით ნიწვდა ბავშვისთვის ამ ინფორმაციას, ესეც არის ფსიქოლოგიური ძალადობა და მე მგონი მშობლის პირველი ფუნქცია რომ დავიცვათ და გაუფრთხილდეთ ბავშვებს ასეთი ფსიქოლოგიური საკვების მიღებისგან. და ამ დროს ჯობს რომ ვიფიქროთ ბავშვებზე და არა საკუთარ თავზე, იმიტომ რომ ეს სუბიექტურად მიღებული გადაწყვეტილება შეიძლება ჩვენთვის მისაღები იყოს, მაგრამ ბავშვისთვის ძალიან საზიანო, ასე დასრულდა ჩვენი რუბრიკა დღეს საუბრობთ. Как ты, Оджахсе, мы мама, Валхучаба, там, да, гемши, давай.